ხო, ესე იგი, წინა შეხვედრაზე, ანუ წინა შაბათს ვერ მოახერხეთ, რომ ჩაგვეწერა. აქედან გამომდინარე, ის ხალხი თუ ჩვენ ხურობს და გვისმენს, მათთვის ახლა მოკლედ ვიტყვი, რა ძირითადი თეზისები იყო მეხუთე თავში გაჟღერებული პავლე მოციქულის მიერ. მოკლედ, მეხუთე თავში იყო საუბარი პირველიდან მეხუთე მუხლის ჩათვლით ერთ ადამიანზე, რომელიც ჩავარდა ძალიან მძიმე ცოდვაში. და ეს ცოდვა გულისხმობს შემდეგს, რომ ესე იგი დედინაცვალი მოიყვანა პიროვნებამ ცოლად. დღეს ახლა ჩვენც გვესმის ხოლმე საშინელი ისტორიები, ხო? რა ვიცი, ახლა ყურში რომ არ გაიგონება და თვალით რომ არ დაინახება და გააზრებაც კი რომ შეგზარავს ადამიანს, მაგრამ ეს მარტო ახლა არ არის რა. ერთი ისიც თუ ასე მართებული ითქმება, რომ ვთქვათ, რომ ცოტა სანუგეშოც არის, რომ ძველათაც იყო ასეთი რაღაცეები რა. და ხოლმე პავლე მოციქულს მიწერილია კორინთელებისთვის და ეს ადამიანი არ იყო ვიღაცა, რომელიც ეკლესიის გარეთ იყო, ანუ ეკლესიის წევრი იყო ეს ადამიანი და მძიმე ცოდვაში ჩავარდა. და კიცხავს პავლე მოციქული და აფრთხილებს, რომ ასეთი ცოდვა აუცილებლად განსასწრებს გამოიწვევს რა. და მართლაც ვიცოდით ჩვენ და ყველას გამოცდილება გვაქვს ახლა, იმიტომ ყველა ცოდილები ვართ, როდესაც ადამიანი რაღაცა მძიმე ცოდვას ჩადის, აუცილებლად საზღაურიც მერე მოყვება რა. ეს იმიტომ კი არა, რომ ღმერთს უნდა ჩვენი დასჯა. უბრალოდ არსებობს მიზეზ შედეგობრივი კავშირი, რაღაცას დააშავებ და პასუხსაც აგებ. ღმერთი უბრალოდ დროს გვაძლევს ხოლმე ჩვენ, ხშირად და ყოველთვის თუ არა, ძალიან ხშირად დროს გვაძლევს, რომ რაღაცა შეგვეშლება, გვაძლევს დროს რომ გამოსულოთ. ახანებს უფალი იმას, რაც ადამიანს ეკუთვნის და ეს უნდა კარგად გავითვალისწინოთ და შემდეგი თეზისი შეიძლება ასე რომ ვთქვათ არის, რომ მაგალითი მოყავს პავლე მოციქულს საფუარის, ხო? საფუარი არის ძალიან ცოდა და ფქვილი ბევრი და რომ შეძელ საფუარს პურში, მთელი პური ფულდება რა. ასევეა, რომ ადამიანი, რომელიც ცოდვას ჩადის და ცოდვაში შეჩვეულია, თუ ამ ცოდვას ანაირი პატარა ცოდვაც არ უნდა იყოს. არ მოეშვება, ის აუცილებლად ძიმე შედეგებს მოიტანს მე. ხო. და ასევე კიდე არის პასექის დროს აფუებული პური არ შეიძლებოდა ებრაელებს ქონოდათ. ეს მაგალითიც მოყავს პავლე მოციქულს რა და რასაკეთებდნენ პასექის დროს, თუ რაიმე აფუებული პური იყოს სახლში, ყველაფერი ან შეიძლებოდა ჭამდნენ, ან გაქონდათ სახლიდან. ასევე ადამიანმა გულიდან უნდა მოიშოროს ყოველი ცოდვილი მიდრეკილება, უნდა ეცადოს ყოველ შემთხვევაში, ხო? და ბოლო გზავნილი, შეიძლება ასე ვთქვათ, თანამედროვე ტერმინები რო გამოვიყენოთ, პავლე მოციქულის ასე არის მეხუთე თავში, რომ ადამიანი, რომელიც არის ცოდვაში ცხოვრობს და ცოდვაში შეჩვეულია და ცოდვას არ ებრძვის, იმასთან ერთად არც კი ჭამოთო საჭმელი რა. აი ესეთი მკაცრი გაფრთხილება არის პავლე მოციქულის მიერ. და ის რატო ახლა რა? მაგალითად, როცა ადამიანი მეგობრობს გარყვნილ ადამიანთან. შეიძლება თვითონ არავითარი ცოდვა არ ჩაიდინოს, ისეთი ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ ყველა დანარჩენი რომ იჩერებია, რომ ეს რაღა ამის მეგობარია, ამიტომ ეს ისეთი ადამიანებსაც უნდა მოუფრთხილდეთ და უნდა უთხოვდეთ, ხო? ჩვენ ასეთი მაგალითი მოვიყვანეთ წინა შაბათს თუ გახსოვთ, რომ არიან ისეთი გარყვნილი ადამიანები, ღმერთმა ყველა დაიფაროს, რომ შედიან ოჯახში და იქ ცუდი თვალით რაღაცას ვრათვალიერებენ ახლა რა. ასე უნდა ვიცადოთ, რომ ახლა კი არ უნდა გავმიჯნოთ და გავრიყოთ ადამიანი, უბრალოდ თხილად უნდა ვიყოთ და ისეთ ადამიანებს, რომელიც ცოდვაში ცხოვრობენ და ცოდვაში ჩვეულები არიან, უნდა ვიცადოთ მათ გამოყვანას, მაგრამ მდგომარეობიდან, მაგრამ თუ ვიხედებით არ გამოგვდის ეს, ჩვენც რომ ასეთ ქართული გამოთქმისა არ იყოს, ხარი ხართან რო დააბაო, ანზნეს ას ფერსო, უნდა მოეცალო ასეთ ადამიანს. მაგალითად, ახლა არის ხალხი, რომელიც მაგალითად აზარტული თამაშის ცოდვით არის შეპყრობილი. არის ესეთი ხალხი. სამწუხაროდ ძალიან ბევრი ჩვენ ქვეყანაში. ასეთი ადამიანები ყვებიან ლეგენდებს იმის შესახებ, თუ როგორ იგებენ დიდ ფულს ვიღაცა მოიგო და არსებობს ალბათობა დღევანდელ გაჭირებულ ცხოვრებაში, რომ ადამიანსაც გაუჩნდეს სურვილი, მოდი მეც ვიშოვ იოლ ფულს. ასე უნებურად არ გამოდის, მაგრამ ესე რაღაცა შეიძლება ისე შეეპაროს ადამიანს და ისეთი ლუდომანი გახდეს, რომ მთელი ცხოვრება დაყუბოს და მე ასეთი დაყუბული ხალხი ლუდომანი, ან თამაშის მანი ძალიან ბევრი მინახია რა. და სიმთხილეა მაშინ საჭირო. მოკლედ ეს იყო მთავარი გზავნილები, რომელიც მეხუთე თავში იყო. ახლა მოით ასე თეზისების სახით შევთანხმდით ჩვენ რომ ვისაუბროთ, ხო და მოდი ახლა მეექვსე თავში რა საკითხებზეა გამახვილებული პავლე მოციქულს ახლა.
ყურადღება. პირველი, ახლა პირველიდან მერვე მუხლის ჩართვლით არის საუბარი სასამართლოზე უღმრთო ადამიანებთან. ახლა რა, თქვენ ხო იცით, რომ არიან ადამიანები, რომლებიც პოზიციონირებენ და ამბობენ, რომ ჩვენ ვართ ათეისტები. არ უყვართ ღმერთი? არ უყვართ ღმერთი კი არა, ებრძვიან ღმერთს. ჩვენ ხო ვიცით, არსებობენ ადამიანები, რომლებიც არიან ათეისტები, მაგრამ კომუნისტები ზოგადად მებრძოლი ათეისტები იყვნენ. ანუ ადამიანები ზოგი არის, რომელიც არ წამს ღმერთი და არის თავისთვის, მაგრამ ძირითადად ადამიანები, რომლებსაც ღმერთი არ წამთ, ისინი ვისაც წამს ღმერთი მათ ებრძვიან. მებრძოლი ათეისტები არიან ასეთი რა. და ზოგადად ახლა ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ასეთ ადამიანებს უნდა მოვერიდოთ ახლა, იმიტომ რომ უღმერთო ადამიანთა ღვთაებრივ სამართალს ჩვენ ვერ ვიპოვით ახლა რა. ადამიანს აქვს ღვთაებრივი ცნებების რო აჯერა, იმას რა ღვთაებრივ სამართლიანობაზე და სამართალზეა საუბარი რა. და ასევე პავლე მოციქული მე განაკიქებს აი ამ თავში და ზოგადად პავლე მოციქულის და მთელი წმინდა წერილი არასწორი ცხოვრების წესს განაკიქებს და იცი გვაფრთხილებს უფალიც. მე მისი მოციქულებიც რომ არასწორი ცხოვრების წესი, როგორც ჩვენ ახლა პირველ მეხუთე თავსთან დაკავშირებითაც ვისაუბრეთ, არასწორი ცხოვრების წესი აუცილებლად მე გაუკმართებას იწვევს ადამიანის ცხოვრებაში და მე მოდის განსაცდელები და პრობლემები ასე. თან ახლა ივანე ოქროპირის მოსაზრებაზედაც არის ახლა შეიძლება ყურადღება გავამახვილოთ, რომელიც ახლა წინა პავლე მოციქულის ეპისტოლეებსაც განმარტავს. წინდა ივანე ოქროპირს ჩვენ უდიდესი მემკვიდრეობა ეგზეკუტიკური თვალსაზრისით, წინდა პავლე მოციქულის ეპისტოლეებიც აქვს განმარტებული და წმინდა წერილი ახლა მოკლედ ივანე ოქროპირის ერთ-ერთი საყვარელი საკითხავი იყო და ყველა წმინდანისთვის და ყველა ჩვენთაგანისთვის ასე უნდა იყოს. წმინდა წერილი მთავარი წიგნი, რომელიც უნდა იყოს ადამიანის ცხოვრებაში. ეს მთავარი წიგნია, ხო და ასე მიიჩნევს ივანე ოქროპირი, რომ ქრისტიანებმა არ უნდა ქრისტიანებს შორის დავა არ უნდა მივანდოთ გადასაწყვეტად უღმერთო ადამიანებს რა. ანუ ეკლესიის პრობლემა რო გამოაქვთ ხოლმე გარეთ, ხო? არავინ არ მალავს და როგორ დამალავ? ახლა პრობლემა ეკლესიაში არის ახლა. თვითონ ეკლესიის არსის გაგების შემდეგ ჩვენ ეკლესიაში გულისხმობთ ეკლესიის ცოცხალ წევრებს. მებრძოლ ეკლესიის წევრებს, თორე ეკლესიის თავი ქრისტეა და ქრისტეში პრობლემა არ არსებობს ახლა რა. აქ არის საუბარი, აი მორწმუნე ადამიანებს შორის ურთიერთდამოკიდებულებაზე. დამოკიდებულება მაგალითად იერარქიასთან, რაღაცა გაურკვეველი და პრობლემური საკითხები რო არის ეკლესიაში ხო არის ახლა. ცოცხალი ადამიანებია ეს პრობლემები ჩდება, ხო? ზოგიერთს ასე მიაჩნია, ზოგს საწინააღმდეგო აზრი აქვს და ასეთი დავებიო არ უნდა გიქნეს გარჩეული წარმართებშიო, იმიტომ რომ ოქროპირის დროს წარმართული სამყარო არსებობდა. დღესაც ახლა შეიძლება სახელად ქრისტიანული სამყარო ეწოდებოდეს მსოფლიოს, მაგრამ არსი თქვა აწარმართულია რა. როგორც გითხარით, უღმერთოება მოდაშია, ზოგიერთი ამბობს, რომ ქრისტიანი ვარ, მაგრამ ქრისტიანულ პრინციპებით არ ცხოვრობს და ფიციფწავს ბოლო მაკვირეებს, რომ ასეთ ადამიანებს შეიძლება ითქვას. აქედან გამომდინარე, ოქროპირი გვაფრთხილებს, რომ დავები, რომლებიც არის ქრისტიანთა შორის, უნდა გადაწყდეს ქრისტიან ადამიანთა შორის და არ უნდა ჩაურიოთ ამაში უცხო ძალები, რომლებიც ვითომ მოდიან როგორც მეგობრები, მაგრამ ამ პრობლემას იყენებენ იმისთვის, რომ ეკლესიას ტალახი ესრონ და მე წარმოაჩინე, აი რა ხდება და რა იყო და როგორ და თუ ჩვენ ეკლესიის ისტორიას გადავხედავთ, პრობლემები მორწმუნე ადამიანების შორის ყოველთვის იყო და ჩვენ ახლა მოგვიწია, რომ B5000-დან ვესაუბრა და წარმოიდგინეთ, როგორი საშინელი წოდაში იყო ჩავარდნილი, რომელიც ეკლესიის წევრი იყო, თავის დედინაცვალი ყავდა ცოლად მოყვანილი. მეტი საშინელება აღარ შეიძლება რომ მოხდეს ახლა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თვითონ ეკლესია არის ცუდი. ზოგიერთი აი ესეთ არასწორ დასკვნას აკეთებს, თუ დაინახავს, რომ ან ღვთელმთავარი, ან მღვდელი, ეკლესიის წევრი იქცევა ცუდად, ხო? ამას ეკლესიას ადანაშაულებს. ეკლესია არაფერ შუაშია, ეკლესია არის ქრისტე, ხო? ხო და ქრისტე რა ბრალი უნდა წაუყენოთ ქრისტეს. ქრისტეს წაუყენეს ბრალი უღმერთოებმა და ადამიანები, რომლებიც ახლა ქრისტეს, ანუ ეკლესიას ებრძვიან, ისინი ახლა უცებ დამარცხდებიან, მაგრამ თუ ჩვენ ამ ეკლესიის ცოდვილი წევრები რაღაცას ვაშავებთ, ეს არ ნიშნავს, ეს უნდა განზოგადდეს მთლიანად ეკლესიაზე. კარგი. და ბოლოს ერთი ასეთ მანუგეშებელი სიტყვას გვეუბნება ოქროპირი თქო. წმინდა პავლე მოციქული, რომ მეორედ მოსვლის შემდეგ და მანამდეც მორწმუნეები გაჟიან სამყაროს და როგორ გაჟიან ახლა? ჩვენ კი არავის არ ვასამართლებთ. როდესაც პატიოსანი ცხოვრების წესი ცხოვრობს ადამიანი, ხო? ის ამხელს უღმერთოსაც და უგუღმართსაც ახლა რა. რატო ებრძვიან უღმერთოები მორწმუნე ადამიანებს და პატიოსან ხალხს? რატო ებრძვიან?
რა ის მორწმუნე და პატიოსანი ადამიანი აძალებს რომ პატიოსნად მოიქეცი, არა, უბრალოდ ის უღმერთო და უკუღმართი ადამიანი სინდისისგან მხილებული რომ არ უნდა რომ ვიღაცა გამოჩნდეს კარგი და მისი სიგლახი არ გამოჩნდეს, ამით იმიტომ რომ ყველა ცუდი თუ იქნება დისკომფორტში არ იქნება, მაგრამ თუ ვიღაცა კარგია, ის კარგი უნდა მოაშორო, რომ ეს შინაგანი რაღაცნაირად ახლა დისკომფორტი რომ ვიღაცა პატიოსნად ცხოვრობს, რომ არ გქონდეს. აქედან გამომდინარე, მორწმუნეები განსჯიან სამყაროს და ასე არის ახლა რა. მორწმუნე და პატიოსანი ცხოვრების წესით მაცხოვრებელი ადამიანები ამხელებენ ამ სამყაროს უკუღმართობებს ახლა რა. და ბოლოს ახლა სამყაროს დასასრულის შემდეგ განისჯებიან ანგელოზებით. ამ ანგელოზებში ვინ იგულისხმება, იცით? ეს უკვე ესქატოლოგიური თვალსაზრისით შეიძლება განმარტოთ. აქ დაცემული ანგელოზები იქნებიან განსჯილი უფლის მეორედ მოსვლის დროს და ისინი ჩავარდებიან მერე საუკუნო ცეცხლში. ხო, და ახლა კიდევ ესე ფართო სპექტრი არის პრობლემები საგანხილული და საინტერესო საკითხია და მე-12-დან მე-20 მუხლის ჩათვლით განიკიქება და განისჯება მრუშობის ცოდვა. მრუშობის ცოდვა, რომლის მიმართ დამოკიდებულება ეკლესიის მამათა მიერ არის ძალიან ისეთი რა რადიკალური და მკვეთრი. პირდაპირ გვაფრთხილებენ წმინდა მამები, რომ მრუშობის ცოდვას უნდა გაიქცეო რა. მაგალითად ახლა ალბათ ყველა წაგიკითხიათ საზვერების შესახებ. ხო გახსოვთ? საზვერების შესახებ, რომელიც არ ვასილი ახლის ხორებაში აღწერილი წმინდა თეოდორა კონსტანტინოპოლის საზვერებს რო გადის რა. ზოგიერთი ახლა ამ თხზულებას რაღაც ესე მიიჩნევს, რომ ეს რაღაცა არ არის ესე იგი მიწერილია, არ არის მართალი, მაგრამ ძალიან ბევრი მამა ამ ცხოვრებას იყენებს იმისთვის, რომ აჩვენოს ადამიანებს რა გველოდება მერე. და მე ასე ვფიქრობ, რომ ძალიან დასაფიქრებელია ის, რაც წერია ამ წიგნში და ძალიან ბევრ ადამიანს სარგებელი მოუტანა ამ საზვერების შესახებ სწავლების საკითხმა. და იქ ასეთი რაღაცა დაიქადეს სიძვამრუშების ეშმაკებმა. აი ესეთი რაღაცა რა, რომ რაც კი ყველა დანარჩენ ცოდვას. სამყაროში უამრავი ცოდვა არსებობს, უამრავი რაღაც საშინელებები, ყველა იმ ცოდვაში ჩავარდნილი ადამიანები რო შეგრიბო და ერთ მხარეს დააყენო. ხო? და მეორე მხარეს დააყენო სიძვამრუშების ცოდვით დაზიანებული ადამიანებიო. ესენი უფრო მეტი არიან სიძვამრუშებით დაზიანებული ადამიანები, ვიდრე ისინი დანარჩენი ყველა. გამიგეთ? ამიტომ პავლე მოციქული განსაკუთრებით გვაფრთხილებს, რომ აქ თხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ადამიანის ბუნება არის ასეთი, რომ როდესაც ღმერთმა შექმნა ადამი ნეკნისგან ევა, რტოლვა აქვთ ადამიანებს საპირისპირო სქესს ერთმანეთის მიმართ. ახლა ეს უკვე გაუკუღმართებულია და რა გაუკუღმართებულებაზე აღარ ვლაპარაკობ ახლა რა. და შესაბამისად ამ ცოდვაში ჩავარდნა ძალიან ადვილია და ძალიან დიდი ალბათობა არსებობს ამისა. ღმერთმა ყველა დაიფაროს. ამიტომ ძალიან სიფრთხილეა საჭირო და წმინდა მამები მესაც კი გვარიგებენ, რომ თუ ადამიანსო სადმეო ცოდვა ჩაუდენია ასეთი მძიმეო, თუ შესაძლებელია იმ ადგილს საერთოდ არ მიეკარო. შემოუარეო, საერთოდ მოერიდეო, რომ კიდე არ განახალდესო შენ გონებაში ის საშინელება. იმიტომ რომ მე კიდე გონებაში ხელთავიდან არ შეცოდაო და არ გაიხსენო. გამიგეთ? აი ესე არის. ხო და ბოლოს ერთი საოცარი სიტყვები უწერია პავლე მოციქულს. ყველაფერი შესაძლებელიაო ადამიანის, ხო? მაგრამ ყველაფერი სასარგებლო არ არის. ყველაფერი შეიძლება ჭამოუყობა, ყველაფერი შეიძლება არ გარგოს, ხო ასეა რა. ყველაფერი შეიძლება თქვა, მაგრამ ყველაფერი კარგი შეიძლება იყოს იმ ნათქვამიდან არ შეიძლება. ასე რომ ის რაც არის შესაძლებელი არ ნიშნავს რომ ყველაფერი სასარგებლოა რა. და ბოლოს ერთი პრინციპი კათოლიკური აუცილებლად უნდა განვაქიქოთ და გავითვალისწინოთ, რომ იეზუიტური მეთოდი არსებობს ასეთი, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. რაც ქრისტიანული ბიბლიური თვალსაზრისით მიუღებელია რა. მიზანი უნდა გქონდეს კარგი და ეს მიზნის მისაღწევად საშუალებებიც კარგი და მისაღები უნდა იყოს. სხვა მხრივ პრინციპი რომ მიზანი ამართლებს საშუალებას, ეს არ არის ნამდვილი და ეს არ არის როგორც გითხარით ბიბლიური და ქრისტიანული. მოკლედ ეს იყო ის ძირითადი თეზისები, რომელიც მე-6 თავში პავლე მოციქულმა მოგცა ჩვენ და მიწერა კორინთელებს. ასე ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ და მომავალ შაბათს გავაგრძელებთ პავლე მოციქულის ამ საინტერესო ეპისტოლის კითხვას.